ძალიან მალე უცხოელი უფლება დაცველები და ჩვენი უფლება დაცველის ისინი აპირებენ მალე მოგვთხოვენ რაც მოხდა ეს 17 მაისის ამბები თავისუფლების მოედანზე არის ესეთი ძეგლი წმინდა გიორგი და ურჩხული და მალე იყვიან რომ წმინდა გიორგი აგრესიულია და მოძალადე და მოგთხოვენ რომ დაეცვათ ურჩხულის უფლებები ეს ხუმრობით რა თქმა უნდა მე დავსვი შეკითხვა რომ ჩემი უფლებები დაერღვა თუ არა არავის არც საიას არც მაიას არც დინიკოს არც ნატოს არავის არ გაუწია ხმა არ მოუღია ხო მეორე შეკითხვას დავსვათ სიმბოლურად რაც ნიშნავს ურჩხული თავისუფლების მოედანზე გამშეკითხვას მისთვის სიმბოლურად ურჩხული რისი სიმბოლოა საერთოდ ქვენი უფლებები რა ქვენი უფლებების დარღვევაში რა ასკურის